Κούντρο. Business Garemo. Τκένι τσαρματεμπιστουις. Α, κλάση. Ორიათას შვიდი წლიდან ჩემი გალამაზება დაიწყეს. მანამდე კი ყველა ჩემი ხელოსანი გაათავისუფლეს. ამას მოყვა ის, რომ ჩემ გარშემო ბევრი პატარ-პატარა სახელოსნო დაიწყო და ყველა მათგანს პირიმზე დაერქვა. თავიდან კი გამიკვირდა ეს ამბავი. Მაგრამ მერე მივხვდი, რომ ჩემი სახელით ხელოსნები თავის სამუშაოს და კლიენტურას ინარჩუნებდნენ. დღეს კი ასე გამოვიყურები. ჩემ თავს, როგორც აკლასის შენობას, ისე ვყიდი. მაგრამ ჩემი გადაკეთების შემდეგ წლები გავიდა და ჯერ კიდევ ცარიელი ვარ. Ma dove mai spi? Pulsare sti arresti.